პატარა მოთხრობა კატაზე, რომელსაც მელანო ერქვა. ზუსტად 8 წლის ვიყავი, როცა კატა მელანო ჩვენ სახლში გამოჩნდა. ეს ამბავი კარგად იმიტომ მახსოვს, რომ იმ დღეს ჩემი დაბადების დღე იყო. 5 თებერვალი. მანამდე ყვითელი თოთი ყუში ჩიკო გალეიდან გაგვიფრინდა და დაიკარგა. ამის გამო ბევრი ვიტირე. რის შემდეგაც დედა ჩემმა თქვა: ამ სახლში ადამიანის გარდა არც ფრინველი და არც ცხოველი არ დავინახო მოყვანილი. მორჩა და გათავდაო. მაგრამ ამ ამბიდან ერთი თვის შემდეგ მელანო გამოგვეცხადა და ყველას გული მოინადირა. არავინ იცის, საიდან მოვიდა. როცა სტუმრები გავაცილეთ, მაშინ მე საჩუქრების თვალიერებას შევუდგი. უცებ, ორ სათამაშო დათუნია შორის რაღაც შავ-თეთრი გამოძრავდა. მას მშვიდა დეძინა და მე გახარებულმა, რა თქმა უნდა, ვიფიქრე, რომ ის ალბათ რომელიმე სტუმარმა საჩუქრად მომიყვანა. მერე კი გავარკვიეთ, რომ ეს ასე არ იყო. ახლა მოგიყვებით იმაზე, რომ ის თავდაპირველად სრულიად ჩვეულებრივად, ასე ვთქვათ, კატურად იქცეოდა. ჭამდა, ეძინა და თავის კუდს ეთამაშებოდა. ბებიამ დაასკვნა, რომ დაახლოებით ერთი წლის თუ იქნებოდა. ამის შემდეგ მელანო მალევე მოიზარდა. ერთ დღეს კი, როცა ჟურნალ დილის ახალ ნომერს კითხულობდი, ბებიამ, რომელიც ჩემს ვარდისფერ ახალ კაბაზე მშვენიერ გვირილის ფორმის თეთრ ღილებს აკერებდა, ძირს დავარდნილი მაკრატლის მიწოდება მთხოვა. ისე ვიყავი კითხვით ქართული, რომ ცოტა ფეხი ავითრიე. ბებიამ ისევ დამიძახა: ანა, მაკრატელი მომაწოდე მეთქი, ბებიკო. და რა მოხდა თუ იცით? მელანამ წინა ორი თათით მაკრატელი გააჩოჩა ბებოსკენ. მეც და ბებომაც ვიფიქრეთ, რომ ის ძველებურად გაეთამაშებოდა ვერცხლისფერ მოზრდილ მაკრატელს. მაგრამ მან, მელანომ, რამდენჯერმე მიაცურა ხალიჩაზე ის. ზედ ბებიას ფეხებამდე მიიტანა. თავის თეთრ, უკანა ფეხებზე დაჯდა. ჯერმე შემომხედა, მერე ბებოს და დაელოდა. რა თქმა უნდა, ეს იმ დღეს მთელმა ოჯახმა გაიგო, მაგრამ ეს არაფერია იმასთან შედარებით, რაც ჩვენმა მწვანე თვალებამ მელანომ შემდგომ ჩაიდინა. ეს კი ასე მოხდა. სამშაბათს გაკვეთილების შემდეგ ბებოსთან ერთად სკოლიდან ბრუნდებოდით. სახლის კარს მე უახლოვდით თუ არა? დავინახეთ, ჩვენი მელანო თავისი სამი კნუტით ჭიშკართან წრიალებდა. მე და ჩემმა და თამთა ცოტა არ იყოს გაკვირვებულებმა ხელი ვტაცეთ პატარებს და სახლში შესვლა დავაპირეთ. მელანომ კი, რომელიც იშვიათად კნაოდა, ერთი ამბავი ატეხა და სახლში შესვლა არ დაგვანება. ბებომ თქვა: ეს მელანო ტყუილად არწრიალებს გარეთ, თან შვილებიც გამოუყვანია. თქვენ აქ იყავით. აბა, რა მოხდა მელანო? ქალო, რა მოხდაო? მიმართა ბებომ მელანოს, თან სახლის კარს აღებდა. სურათი კი ასეთი იყო: სამზარეულოში ონკანი გამსკდარიყო, შადრევანებით ასხამდა და მუხლებამდე დამდგარ წყალზე ფეხსაცმელები, სათამაშოები, სხვა საოჯახო ნივთები ტივტივებდნენ. ხოლო როცა ყველაფერი ჩაწყნარდა, ძიანიკამ, ჩვენმა კარის მეზობელმა,
რომელიც ონკანის გაკეთებაში დაგვეხმარა. ასეთი რამ გვიამბო. ერთი საათი წინ კარზე ფხაჭუნი გავიგე. გავაღე და რას ვხედავ? თქვენი მელანო არ არის. გამიკვირდა. მას ხომ კნუტები ჯერ პატარები ხავს. ვიცოდი სალში არ იყავ. ვიფიქრე, ხომ არ მოშივდა მეთქი და შემწვარი თევზის ნაჯერი მივუტანე. იქვე დავუდე და კარი მიუხურე. ცოტა ხანში თითქოს ისევ მომესმა კნავილი. მაგრამ ტელევიზორში საინფორმაციოს თავი ვერ გავანებე. თან ვიფიქრე, თევზი ხომ მივეცი მეთქი და გული დავიფშვიდე. ახლა ვხედავ ეს თევზი აქტევს. კნუტები რომ დამენახა, შეიძლება რამეს მივმხვდარიყავი. მაგრამ ხედავ, მოფარებულში ხოლია. თქვენ რომ დაგინახათ, მაშინ გამოიყვანა. ეს მელანო ვინ ყოფილა? კატაა თუ ადამიანი? ჩვენ ახლა რა თქმა უნდა დიდები ვართ. მე სამი შვილი მყავს. როგორც მაშინ ჩვენს მელანოს და როცა ბავშვობას ვიგონებთ, ჩემები მაშინ მემთხოვენ. მელანოზე მოგვიყევი რა დედა? მელანოზე. და ვიწყებთ. გახსოვს? მელანოს დროს რომ იასამისფერი ფეხსაცმელი მქონდა. ცალის სადღაც მიიკარგა. ვეძებდით. გავიხედეთ და მელანო ბებოს საწოლის ქვეშ შეძრა და იქიდან ფეხსაცმელი გამოიტანა. აუ, ის გახსოვს? ჩოგბურთის ბურთი რომ გადაგვივარდა ბერიძეების ეზოში. სახლში არავინ იყო და ვერ გამოგვქონდა. აძრა მელანო სახურავზე. ეზოში ჩახტა და ბურთი პირით გამოიტანა. გაკვირვებულები ჯერ დავმოჭდით. მერე კი ისეთი ყიჟინა აწყდა. ახლა მელანო გვიყურებდა გაოცებული. ალბათ ფიქრობდა, რა ვქენი იმისთან? ბურთი გამოვუტანე, მეტი ხომ არაფერია. აი ასეთი კატა გვყავდა ბავშვობაში. მე და ჩემს დას, თამთას. რომელსაც ბებია, ქალბატონ მელანოს ეძახდა. ჩვენ კი უბრალოდ ძალიან გვეყვარდა ის. არა მხოლოდ როგორც კატა, არამედ როგორც ოჯახის სრულუფლებიანი წევრი.